Kartul Mautznebam, Ahali Mizezi, Pova, Imisasasnela, Turato Marhaus, Presidento Candidati. Tumanam de Amis Mizezi, Sigorom Quella, Instituti, Otsnebis Helsia, da Otsneba, Dominanti Partia, Resuqua Imaze Saubrobenrum, Presidentis Instituti, Araris Imastabisrum, Mistris Brzola Hirtes. Felicis Mermak, Ahakaladzen, Presidentis Instituti, Sisusti Tarsnaisrum, Otsnebas Tauidisi Candidati Archaus, Choni Candidatis Daganebis Shemtrovashi, Politikuri Situatia, Uproga Hurdeboda, Asetiak Aladzis Argumenti. ესეც იყო ერთ-ერთი არგუმენტი და მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თუ გადავხედავთ ზოგადად ამ ინსტიტუტის არსებობა ჩვენ ქვეყანაში მას შემდეგ რაც დამოუკიდებელი გახდა საკმაოდ ძლიერი ინსტიტუტი იყო ყველანაირი შინაარსით და თვალსაზრისით უნდაც ავიღოთ გამსახურდია შემდეგ შევარდნაძე სააკაშვილი მარგველაშვილიც კი ეცადა ამ ინსტიტუტის გაძლიერებას სხვადასხვა ატრიბუტებით თუნდაც ავლაბრის რეზიდენციაში სვით, თუმცა დღევანდელი ჩვენი კონსტიტუციური მოწყობა არის რომ ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა და შესაბამისად კონსტიტუციას უნდა ვცეთ პატივი. მთავარი არის პარლამენტი, ცენტრალური ხელისუფლება, პრეზიდენტი არის წარმომადგენლობითი. შესაბამისად გადაწყვეტილება რომელიც ჩვენი მხრიდან იქნა მიღებული, რა თქმა უნდა, ესეც იყო ერთ-ერთი კომპონენტი რომ არ გვინდოდა ჩვენი კანდიდატის დაგენებით, რა თქმა უნდა, პოლიტიკურად უფრო გახურდებოდა სიტუაცია და აბსოლუტურად სხვა მიმართულებები შეიძლება წასულიყო. ამიტომ გადაწყვეტილება ზუსტად ერთ-ერთი კომპონენტი არის ესეც რომელიც იქნა მიღებული.